სენაკში გამართულ საქართველოს 32 ჩემპიონატზე კიკბოქსინგში გორის მუნიციპალიტეტის შოთა ჩოჩიშვილის სახელობის კომპლექსური სპორტული სკოლის სპორტსმენებმა წარმატებითი ასპარეზეს. მათ მწვრთნელ ვლადიმერ ჯანეზაშვილის ხელმძღვანელობით 2 ოქროს, 4 ვერცხლის და 3 ბრინჯაოს მედალი მოიპოვეს. ჩემპიონები გახდნენ ზაქარია კაციტაძე და ნიკა აბულაძე. ვერცხლის მედლები მოიპოვეს საბა ნანიტაშვილმა, ლუკა მაისურაძემ, ილია ფიფიამ და ჯაბა გვიმრაძემ. ხოლო ბრინჯაოს მედლებს დაჟერდნენ ნიკოლოზ ხარხელი, საბა რომელაშვილი და ბექა ბალიაშვილი. ხუთიდან 8 ივნისამდე ქალაქ სენაკში კიკბოქსინგში ჩატარდა საქართველოს 32 ჩემპიონატი. აქედან მონაწილეობას მიღებდა ჩვენ გორის შოთა ჩოჩიშვილის სახელობის სასპორტო სკოლის კიკბოქსინგის ნაკრები გუნდით 11 სპორტსმენით. 11 სპორტსმენი აქედან დავიკავეთ 2 პირველი ადგილი, 4 მეორე, 3 მესამე. მემზადებოდი სრული დატვირთვით დღეში სამიადი ვარჯიშებით და რავი, შედეგიც რაღაც გავაკეთეთ რა. მე ვარ ნიკოლოზ აბულაძე, იასპარიზე საქართველოს 32 ჩემპიონატზე, სადაც მოიპოვე გამარჯვება. მქონდა 3 ჯგუფი, რომელიც ასე თუ ისე რთული იყო, რა თქმა უნდა. ჩვენმა სპორტსმენებმაც კარგი შედეგი დადეს და უფრო მეტსაც ვიზავთ მომავალში. ჩემი სახელია ლუკა მაისურაძე. მივიღე საქართველოს 32 ჩემპიონატში მონაწილეობა. იბრძოლე 3 ბრძოლა, სადაც 2 მოვიგე და ბოლო დავთმე. ავიღე მეორე ადგილი. კმაყოფილი ვარ ჩემი ბრძოლით. დიდი პატივისცემა ჩემო წინააღმდეგებს და მომავალში აუცილებლად მეც და მეც ვაპირებ. და ჩემ ბრძოლას შევაფასებდი დადებითად. მაგრამ მეცველოდ. მე ვარ საბა ნანიტაშვილი, ჩავატარე ბრძოლა 32 საქართველოს ჩემპიონატის სენაკში. ავიღე მეორე ადგილი, 2 მოვიგე, მესამე დავმარცხე და მე ვარ უკმაყოფილი, რომ ჩემი წაგები. ამ შედეგს გავამჯობეს. მე ვარ ზაქარია ვატიდაძე, ჩავატარე 3 ბრძოლა, გავხდი საქართველოს ჩემპიონი და მინდა სამომავლოდ რომ გავხდე სოფლიოს ჩემპიონი და ვასახელო ჩემი საქართველო.